შეცდომის დაშვების დრო ნამდვილად არ არის ზუსტი პასია საჭირო. კალაძე მარცხენა ფლანგზე. თვითონ დაიძრა კალაძე. კანკავა. ჩატოდება საჯარიმოში. შეიძლება სიტუაციის გამწვავება საჯარიმოშია. მარცხენაზე პასი უკან. დაღლა. გოლ! გოლ! საქართველოს ნაკრებმა გაიტანა 1-0. 1-0 გოლ. ფორვარდებს გაუტანეს ბოლოდუძე. 1-0. ერთიწოლი დღეს სასაული ხდება. მოახერხეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა გოლის გატანა პევანდელ შეხვედრაში. განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი მარცვალაძემ ბრწყინვალე ვითამაშა პასი დარტყმა და კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი ლევან კობიაშვილი. კიდევ ერთხელ ბევრჯერ ნახოთ ეს ეპიზოდი, ბევრჯერ ნახოთ. სამი წუთი დაამატა საჯმა და სამი წუთი რამენაერად უნდა გაუძლოს. სამი წუთი კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი ყინვალე შეტევა ბოლომდე ითამაშეს ქართველმა ფეხბურთელებმა და მოახერხეს. აი ესეთი ბრძოლა საჭირო ყოველთვის და არ ვიცი სასაული ხდება. სამი წუთი დარჩა შეხვედრის დასრულებამდე. 3-3 წუთი უნდა გაუძლოს საქართველოს ნაკრებმა და ისტორიული გამარჯვების მოწმენი გავხდებით.